მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. სექტემბრის თვის ინფორმაცია ტაროსგან. თქვენთვის გაიშლება ორი ტარო ლოს კარაბეოს ფირმის რაიდერ ვაითის სტილში დაბეჭდილი. კლასიკური ტარო. ვნახოთ ზოგადად თქვენ როგორ გხედავთ ახლა, აბა ვნახოთ შევეკითხოთ ტაროს, როგორ გხედავთ თქვენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, უყურეთ ვიდეოს, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც გაჟღერდება ინფორმაცია ტაროსაგან. გამოიწერე ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები. ვსაუბრობთ სექტემბრის თვის პროგნოზზე. აბა ვნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ. როგორ გხედავთ თქვენ. როგორი ენერგეტიკით, როგორი შემართებით ხვდებით სექტემბრის თვეს. ასეთი შემართებით, ხელმომჭირნეობით, დაკვირვებით, სიფრთხილით. და რომ არ გინდათ იგივე შეცდომები დაუშვათ, რაც დაგიშვიათ წარსულში და აწმყოში. ხართ რაღაცნაირად დაფიქრებული, ცოტა არ იყოს დამძიმებულიც. და იცით რა, თითქოს არაფრის ახლის გაკეთება არ გინდათ. და ამისი მიზეზიც გაქვთ, რომ ახლის კეთება არ გინდათ. მოდით იცით რა არის, ეს პერიოდი თქვენ გაგივლით, იმიტომ რომ თქვენს ხელში აი ესე თქვენი მომავალი, ხო? პასიურობით ვერაფერს ვერ მიაღწევთ, ისევ აქტიურობით თუ შექმნით რაღაც სიკეთეს და რაღაც ბედნიერებას. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ ვნახოთ, როგორ ხედავს სექტემბრის დასაწყის. მოდით სექტემბრის თვე გავყოთ სამ ნაწილად. პირველი 10 დღე, შუა 10 დღე და ბოლო 10 დღე, ხო? სულ 30 დღეა, ხო, სექტემბერში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ სექტემბრის პირველ 10 დღეში. პირველ 10 დღეში ეს ავიღოთ, შევურიოთ და სტას. როგორ ხედავთ სექტემბრის პირველ 10 დღეში? პირველ 10 დღეს. ისევ ამოვიდა ეს. სექტემბრის პირველი 10 დღე ისევ მოყვებათ ის ნოსტალგია და ის პასიურობა, რაც გამოწეულია. რაც გამოწეულია, შეიძლება ითქვას იმ მარცხით თუ იმედგაცრუებით, რაც თქვენ ქონდათ აწყოში და წარსულში. აბა ვნახოთ თქვენი აქტივობა, როგორ ხედავს ტარო სექტემბრის პირველ 10 დღეს, სექტემბრისთვის პირველ 10 დღეს თქვენთან მიმართებაში. რა მოთხოვნებს გიყენებთ? აბა ვნახოთ ერთი. ხო, უკვე უნდა შევეკითხოთ მრგვალ ტაროს, აი ეს წრიულ ტაროს. რა მოთხოვნებს გიყენებთ აი ეს ტარო თქვენ? აგრეთვე წყალქვეშა დინებები ვნახოთ, აბა როგორი იქნება. რა რჩება წარსულში და რა მოგელით მომავლიდან რა მოდის? აბა ვნახოთ. თითეული არკანი იძლევა აი ასეთ ძალიან მრავალფეროვან ინფორმაციას. ეს არის წრიული ტარო. ვნახოთ. პირველი 10 დღე, სექტემბრის პირველი 10 დღე. სექტემბრის პირველ 10 დღეს ატარებთ აი ასეთ ნოსტალგიაში. აი ასეთ ნოსტალგიაში, აი ასეთ პასიურობაში და ასეთ ფიქრებში. და მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენი ფიქრები დაკავშირებულია რაღაცა პროცესთან, რომელიც სავარაუდოდ დასრულდა და თქვენ ამაზე გული გწყდებათ. ვნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ. რა პერსპექტივა გაქვთ, რომ აი ეს რაღაცა პროცესი ისევ გააქტიუროთ და ისევ დაიბრუნოთ აი ის კარგი სიტუაცია, რაც ამ პროცესთან არის დაკავშირებული. ეს შეიძლება ეხებოდეს პარტნიორულ ურთიერთობას, შეიძლება სიყვარულს ეხებოდეს, ეს შეიძლება ეხებოდეს ფინანსურ მდგომარეობას, ეს შეიძლება ეხებოდეს ჯანმრთელობას და ყველაფერს. ნახოთ აბა როგორ უნდა მოიქცეთ, რომ თქვენ ეს პროცესი ისევ აღადგინოთ და ისევ დაგიბრუნდეთ რაღაც განახლებული და ისევ ქონდეთ ბედნიერი წუთები. წინააღმდეგობა გაქვთ ამ პროცესის განახლებასთან დაკავშირებით.
წინააღმდეგობა და ამას ეწინააღმდეგება აი სიტუაცია, რაც სავარაუდოდ დასრულდა, რაზედაც თქვენ ნაღვლობთ და რაზედაც თქვენ დაარდობთ სექტემბრის პირველ 10 დღეს. Da aba vnakhot sektembris pirveli 10 dghis da meori 10 dghis ragats aise sazgvarze tkveni tkveni ganzqoba ki batono az amasats movelodi nakhet tkveni ganzqoba asetia molodinis rezhimshi khart titkos dro qualapris kurnalia titkos arada esia dro qualapris kurnalia da chans tkveni ukve raitsit rom tkveni tavi akavt ukve khelshi da akhali momavlis молодинში ხართ. ვიდეოს გაშლა არის როგორც მამაკაცებისთვის, ასე ქალბატონებისთვის, ორივე სქესისთვის. ეხლა ვნახოთ ჩვენ მომავლის იმედი. გადავდივართ სექტემბრის შუა რიცხვებზე. 10-დან 20 რიცხვამდე. ვნახოთ თქვენი молодინი, რაღაცას ელოდებით. სექტემბრის შუა რიცხვები. ესე იგი პირველი 10 დღე ცოტა იყოს ნოსტალგიური იყო, იმიტომ რომ თითქოს ეს იყო ეს არის გაგრძელება იმ წარსულის და იმ აწმყოსი და აწყოდან და წარსულიდან რაღაც ცოტა მტკივნეული მოდის თქვენთვის, უბრალოდ კონდათ და აი ეს არის უბრალოდ გამოძახილი, რაც იგრძნობა სექტემბრის პირველ 10 დღეს. შემდეგ მეორე 10 დღე უკვე ჩანხართ თქვენ მოღონიერებული, იმედიანი და ძალა აკრეფილი. აბა ვნახოთ და ენთუზიაზმით, რწმენით და იმედით სავსე. და სხვათა შორის რაღაცა დაცვას კი გაქვთ. აი ეს დაცვა უკვე თქვენ გამოიმუშავეთ ყველაფერი იქიდან, რაც თქვენ გადაგხდათ სულ ახლო წარსულიდან. ეხლა ვნახოთ თქვენი молодინი. თქვენი молодინი, რასაც თქვენ ელოდებით, ნახოთ. თქვენი молодინი. ისევ მოყვებათ. იცით, ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ეხლა რომ როგორც ვხედავ, ის ადამიანი არის გრძნობების ტყეობაში და მას ცოტა არ იყოს გაუჭირდება ამ გრძნობებიდან გამოსვლა. გრძნობების ტყეობაში იმყოფება ეს ადამიანი. გრძნობების ტყეობაში და ვნახოთ აბა ვნახოთ აი აქ აი ამ სიტუაციიდან გამოსვლის პერსპექტივა, როგორ ხედავს წრიული ტარო, როგორ ხედავს. როგორ ხედავს წრიული ტარო. როგორ ხედავს წრიული ტარო, ნახოთ აბა. პერსპექტივა, პერსპექტივა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სექტემბრის თვეში. სექტემბრის თვეში პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით პერსპექტივა, აღდგენა ურთიერთობის, ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნება, დაოჯახება და ასე შემდეგ. რა პერსპექტივებს ხედავს წრიული ტარო? აქ ჩანს წყალქვეშა დინებები. რაც უნდა მომხდარიყო რაღაცა პერიოდში, ის იმ პერიოდში ვერ მოხდა და არ მოხდა და ამაზე ჩანხართ დაფიქრებული, გულდაწყვეტილი, მაგრამ რა არის იცით, თუ ეხლა არ გიმართლებთ, აბა ნახოთ მომავალში როგორ გაგიმართლებთ, ჩემო კარგო, ნახოთ მომავალში, მომავალში ჩანს უფრო მეტი ენთუზიაზმი, უფრო მეტი ხალისი და ახალი ენერგეტიკა. ახალი ენერგია, ამას ითხოვს სამყარო თქვენგან, რომ განაახლოთ ეს ენერგია, განაახლოთ ეს რწმენა და მიზნები. თქვენ რაც გინდათ, დაისახეთ და ეს აუცილებლად შეგისრულდებათ. აი ნახეთ, თქვენი აქტივობით, თქვენი მონდომებით, თქვენი სურვილებით ხდება თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. ეხლა მე მაინტერესებს მესამე დეკადა, სექტემბრის მესამე 10 რიცხვი, 10 დღე უფრო სწორად. როგორ ხედავ სექტემბრის ბოლო დღეებს, მესამე 10 დღეს. როგორ ხედავ სექტემბრის მესამე 10 დღეს, ესე იგი პირველი, მეორე და მესამე ათეული. აბა ნახოთ.
ცეკ ბრძოლას უცხადებთ თქვენს მეორე ნახევარს. ბრძოლას უცხადებთ შემოკარგო და ხელი შემშლელი ადამიანიც არის აქ და ნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ მარტო. რა პერსპექტივა გაქვთ რომ აღდგეს აი ეს ურთიერთობა? რა პერსპექტივა გაქვთ? Იყო დრო რომ კარგად გრძნობდით თავს ამ პიროვნებასთან, ძალიან კარგად თანაც. Სამყარო ითხოვს თქვენგან რაღაც მეტ აქტივობას და მეტ რას იცით, რომ თქვენ დაამტკიცოთ, რომ თქვენ მართალი ხართ. იბრძოლეთ უბრალოდ თქვენი ღირსებისთვის. ეს არ იქნება. თქვენი იცით რა არის? ეს დამთავრდება თქვენი გამარჯვებით და გამარჯვება გელოდებათ თქვენ. მე ვსაუბრობ პირად ურთიერთობაზე სექტემბრის თვეში. სექტემბრის თვე, როგორც დაიწყო, ნახეთ თქვენ ნერვიულობით, ასე გრძელდება სექტემბრის შუა რიცხვებშიც და სექტემბრის ბოლოს უკვე რაღაც გამარჯვება ჩანს. თქვენ უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან ვიღაცა პიროვნებას, ძალიან იცით როგორ უშვებთ. ისე რომ აი გამარჯვებული გამოდიხართ და აი ასე უშვებთ, გამარჯვებული გამოდიხართ და შეიძლება ითქვას ეს არის ჭკუის სწავლება იმ ადამიანისთვის. თქვენ ახერხებთ ჭკუის სწავლებას იმ ადამიანისთვის. მოდით ახლა ვნახოთ სექტემბრისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ფინანსურად როგორ გიმართლებთ? ეს ინფორმაცია არ არის აუცილებელი სამივე თემა. პირადი საკითხები, ფინანსები და ჯანმრთელობა ერთ ადამიანზე რეზონირდეს. შეიძლება ერთი ერთზე რეზონირდეს, მეორე მეორეზე, მესამე მესამეზე. კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. სექტემბრისთვის პირველი 10 დღე. სექტემბრის პირველი 10 დღე. სექტემბრის პირველი 10 დღე ფინანსებში, კარიერაში და ბიზნესში გიმართლებთ. ფორტუნას თქვენს მხარეს არის, რომ არა აი ეს პირადი ურთიერთობის დაულაგებელი სიტუაცია, თქვენი ეს ფინანსური მდგომარეობა უფრო კარგად იქნებოდა. იმიტომ რომ ეს აისახება თქვენს შემართებაზე, თქვენს ხასიათზე, თქვენს განწყობაზე, ეს ყველაფერი აისახება. ძალიან იშვიათია შემთხვევა, რომ ადამიანი იყოს ბედნიერი პირად საკითხებშიც და ფინანსურადაც. ძალიან იშვიათია ეს ამბავი, ეს შემთხვევა. თქვენ უფრო იღბლიანი ხართ ფინანსურად. აბა ვნახოთ სექტემბრის თვე ფინანსურად როგორ ჩანს. პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე ვნახოთ აბა. პირველი 10 დღე ფინანსურად და კარიერულად ძალიან კარგად იქნება და ზოგადად სექტემბერი წყალქვეშა დინებები. აქ მეტის გაკეთება შეგიძლიათ თქვენ. თქვენ ჩანხართ აქ როგორც აი ყოვლის შემძლე, რაღაცა ბერკეტები გიჭირავთ ხელში, საშუალებები გიჭირავთ ხელში, რომ თქვენი დაუძლეველი არაფერი არ არის ფინანსური მიმართულებით. არ არის გამორიცხული, რომ ახალი ურთიერთობაც გამოჩნდეს. ნახეთ, გამოჩნდა ესეთი პიროვნება და ეს იყო მარჯვნივ გადახრილი, მან არ ვიცი ხოლმე როგორ ჩანს, აი ესე იყო და ესე ჩანს მარჯვნივ გადახრილი. ეს ჩანს შეხვედრა, რომ მომავლიდან თქვენ გელოდებათ, ახლო მომავლიდან აი ესეთი შეხვედრა, ასეთი ნაცნობობა, ძალიან კარგი ნაცნობობა, რომელიც აი ესეთ რა არის, ხანგრძლივობას ვერ ვიტყვი. აბა ნახოთ ხანგრძლივობა როგორ ჩანს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მარჯვენა მხარეს არის გადახრილი და ეს მოდის თქვენკენ. ხო, თან სამყარო, ნახეთ რას გაფრთხილებთ, რომ თავით არ გადაეშვათ ამ გრძნობებში და აკონტროლოთ თქვენი გრძნობები. აი ნახეთ, ამოვიდა აი ასეთი დემონი, რომ შეიძლება თქვენ დამოკიდებული გახდეთ აი ამ გრძნობაზე. თქვენ როგორც ეთყობა გახასიათებთ, ეს ძალიან ძალიან შეყვარება ადამიანის. არ გინდათ. და ბოლო მესამე 10 დღე სექტემბრის, ბოლო მესამე 10 დღე.
ვნახოთ როგორ ხედავს ტარო ბოლო მესამე 10 დღეს სექტემბერში თქვენთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვიღაცას მაგრა უმართლებს სექტემბრის ბოლო 10 დღეში, მაგრა უმართლებს სექტემბრის ბოლო 10 დღეში, მაგრა უმართლებს ვიღაცას ფინანსები, ბიზნესი. Да, схватишь болу атхеში გაირკვევა კიდევაც თქვენი პირადი საკითხები რომ იცოდეთ. Პირადი საკითხებიც გაირკვევა, ფინანსებიც გაირკვევა და აი მოიჩქარეს თქვენგან რაღაცა ფინანსური კეთილდღეობა, გამარჯვება. ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. ვამნახოთ წრიულ ტაროს რა პასუხი აქვს. თქვენს თვალწინ ვიღებ ტაროს. ნახოთ, აბა როგორ ხედავს წრიული ტარო ამ ამბავს. ნახეთ ხალხმა, სასწაული არ არის, იგივე არკანები ამოვიდა. Ანუ საუბარი იყო ამ თემაზე, რომელიც განახლდება სექტემბრის ბოლოს. აი საუბარი იყო ამ თემაზე და აი ამ ტაროშიც აი იგივე არკანები ამოვიდა, ნახეთ. Ანუ განახლება ხდება ან იმ ძველი ურთიერთობის ან რაღაც ახალი ურთიერთობა იწყება, თან პლუს ფინანსური გამარჯვებაც. აი ძალიან უნიკალური ინფორმაცია ამოვიდა, მინდა ეს გაჩვენოთ. მოკლედ სექტემბრის ბოლოს, შეიძლება სექტემბრის დასაწყისში და შუა რიცხვებში რაღაც კიდევ გაურკვევლობა იქნება. Ну, ეს რა თქმა უნდა, ყველაზე არეზონირდება ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებოდა არ დაიწაბოთ. არ დაიწაბოთ. ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ნახეთ, ეს და ეს ერთი და იგივეა. სექტემბრის პირველი და მეორე დეკადა იქნება რაღაც ცოტა გრძნობებიანი და შფოთვიანი, შფოთვებიანი და ღელვები, ღელვა, სულიერი ღელვა იქნება და მესამე დეკადაში აი თითქოს ყველაფერი გამოინათებს, როგორც მოწმენილსაზე ღრუბლები რომ არ არის, აი რომ გადაიყრება ღრუბლები, ხო? აი რაღაცა ისეთი თითქოს არც ყოფილა ის ამბები, რაც წარსულში მოხდა და რამაც გადკინათ გული. Модис ერთდროულად როგორც პირადი ურთიერთობის აღდგენა თუ სხვა ურთიერთობა ეს აი აქ არ ჩანს. იმიტომ რომ ეს უფრო არის საჯარო გაშლა და ეხლა უფრო რომ ჩავეძიოთ, ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის, ხო? რომ ჩავეძიოთ ეხლა ეს ძველი ურთიერთობა თუ ახალი ურთიერთობა. Ну, კარგი, ვიტყვი რომ ეს არის, ну, ალბათ ძველი ძველი ურთიერთობის აღდგენა, იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს დაინტერესება ხდება ამ ადამიანის, რომ განახლდეს ეს ურთიერთობა. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. იცით რა არის, ისევ თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ძველ ურთიერთობას აღადგენთ თუ დატოვებთ ამ ურთიერთობას და ახალ ურთიერთობაში შეხვალთ. ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული. ტარო არის მხოლოდ რა, ისიც როგორი საშუალება, რაზედაც თქვენ გაქვთ შეკითხვები, ხო? ტარო იმას ადასტურებს. და თქვენს უკვე თამამად იქცევით, რომ აი მე ხო ასე ვიცი, მე ხო ასე მგონია და აი ტარომაც დაამტკიცა. აი ეს არის ზუსტად, ამას ქვია რეზონირება. დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ტაროს არხი ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ვიდეოები. გარდა ამისა შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მიხვდით, ხო? უშუალოდ თქვენ თვითონ დასვათ ტაროსთან შეკითხვას. უშუალოდ თქვენ თვითონ. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი სექტემბრის თვე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერი სექტემბრის თვე. მომავალ შეხვედრამდე.